Ce-am
არის ფრონტონი შეფიქრო. აბა ლეთახიანი ქვაში ყალიბი. ეს არის ხომ არ ეთანხმებით რომ ეს მიცხავს არა ეთანხმებით რომ ეს ფრონტონია თამუნა მას მე არა მას იმიტომ ფრონტონი არის მას სივრცე სადაც არის მას მოთავსებული გამოზნექილი ქანდაკება Să vă mulțumesc.
ამატების თემაზე. ყველა მნიშვნელოვანი მოვლენის ამბული ომის უბრალოსაოფად, რომის იმპერიის ქალაქებში ლიდრები იგებოდა საზეიმო ანუ ტრიუმფალური თაღები. ქალაქში დაბრუნებული ჯარი მისი ხედართმთავარი და ხშირად თავად იმპერატორიც ამ თაღის გავლით შედიოდა ქალაქში და ესალმებოდა მათ დასახვედრად გამოსულ ხალხს. ტრიუმფალური თაღის რელიეფები ხშირად ომის ეპიზოდებს ასახავდა. მაგალითად, იმპერატორ ტიტუსის ტრიუმფალურ თაღზე იერუსალიმიდან დაბრუნებული მეომრების პროცესის. გაჩერდი? აი ზუსტად ამ თემას ახლა შევეხო. ამ თაღებზე ბავშვებმა აი პირველ თაღზე ერთი შეხედვითთან შეამჩნიეთ, რომ ძალიან ბევრი რელიეფია მოცემული, ხო? აი წავიდით ამ ინფორმაცია, რომ ამ თაღებზე გამოსახული იყო ის სცენები მათი ბრძოლის, მათი თავგადასავლების, რომელიც გადახდა ამა თუ იმ დაპყრობითი ომის დროს, ხო? მოდი წიგშიც გაქვთ მოცემული და აი აქაც კარგად ჩანს ილუსტრაცია იმპერატორ ტიტუსის ტრიუმფალური თაღის ორი ფრაგმენტი უნდა გაჩვენო. ერთი ეს არის, რომელიც წიგში გაქვთ და მეორე აი ეს. ასევე აი რაც წიგში გაქვთ, აი საერთოდ. აბა დავაკვირდეთ ახლა, წიგშიც დავაკვირდით, უფრო ახლოს არის ილუსტრაციები თქვენთან და მითხარით, რა უჭირავთ ხელში ამ ადამიანებს, რას აკეთებენ, სად მიდიან თქვენი აზრით, რა ხდება, როგორ ფიქრობთ, გიგა? იმას ჩემი აზრით მას რომ დაიწყეს, რომელი მეფე პანამა სამხარშმა, დიდრამ განძიმია იმპერატორის კი ბატონო, ხო ვერ მიხვდებით, რომელი ქვეყანა არის დაპყრობილი, აბა რომელღაც ნიუთი გვანიშნებს, სადაც იუდია, ხო, რითი მიხვდია? რა, შანდალი. ეს შანდალის რა ქვია ხომ არ იცით რომელია? აკაკი, შენ რა იცი ამ შანდლის შესახებ? საიდან მივდი რომ ეს იუდეიდან არის? ასე შანდალს გავხდა ისა თვითონაც ის რა ქვია იუდეიზმის სიმბოლო. იუდაიზმის სიმბოლო. იქო იცი რომ ეს არის იუდეელთა სიმბოლო, ხო? კარგი. აი ბავშვებო, ეს არის 7 სანთლიან გასაკუთრად შანდალი, რომელსაც ებრაელები მენორას შანდალს უწოდებენ. ეს არის მათი ერთ-ერთი ძალიან დიდი სიწმინდე, წმინდა რელიქვია, ყველა ოჯახს აქვს მენორას შანდალი. და აი ეს ფიგურა, ეს ფორმა ყველაზე კარგად გვაძლევს ინფორმაციას, თუ რომელი ქვეყნიდან მოდიან რომაელები დატვირთული ნადავლით, რადგან ეს არის ყველაზე ნათელი გამოხატულება. როგორ რითი მიქცია შენ ყურადღება? ფერით, ფორმით თუ ზომით? მას აი სხვა მითოთან შეერებით უფრო ის დიდი ზომით არის მოცემული. შესაძლოა მართლაც დიდი ზომის იყოს ეს შანდალი, მაგრამ რადგან მოქანდაკე ისე გამოხატავს, ძვირფასია, რა თქმა უნდა. ანუ ჩვენ ვფიქრობთ, რომ ძალიან ძვირფასი ნივთი მოაქვთ იუდეს. მასთან ესა ცენტრშიც არა და პირდაპირ რო შეხედავ ფაში ეცემა. კი ბატონო. უფრო თვალშიშაც. კი ბატონო. კი დაასრულე. ფასტის ფოსფიშანის წესი დამთებული წელს. ხო, ეს არის ღამით გადაღებული და იმიტომ არის ესე აღონათებული უბრალოდ. აი დანარჩენი ნივთები შეიძლება ვერ ამოვიცო ბავშვებო, ხო? რაღაც ფიქრობთ, რომ შეიძლება რაღაც ასე ვთქვათ, საკულტო ნაგებობიდან წამოღებული სიმდიდრეები, ასე ვთქვათ, აი ესენი. არ ვიცით კონკრეტულად ჩვენ ახლა ჩვეულებრივ მოქალაქეებმა რას ნიშნავს, მაგრამ მენორა შანდალი არის ყველაზე ნათელი გამოსახულება. ფილები, ვინმას მოგვაგონებთ კამერას, ხო? ვიდეო კამერას ყველა კლასში ახობე, რომ ეს არის ვიდეო კამერა, ძველი წააქოს, მაგრამ რა თქმა უნდა მაშინ არ იყო ვიდეო კამერა. აბა შემდეგ ვნახოთ, დავაკვირდეთ. რა არის გამოსახული, რა არის გამოსახული? სამრეთ მიდიან მასზე თითქოს სხვადასხვა და რა არის გამოსახული, ვინ არიან და რა არის კიდე გამოსახული? მას რომ მაელები მას თავისი ცხელებით. ცხელებით, დიახ.
ეს ვინ შეიძლება იყოს ის? თავ მე. მე თავ. ხო, კიბოთო, წინა. კავი ვიჭი ხარ, აბა კიდევ ხომა დაამაზებ შრამეს. აბა თან. მას გვერდზე არიან ჩოვებული ხალხები. ადამიანები. ადამიანები. ანუ ისინი მას ამხლებენ ძორის ჩემიანს. კი ბატონო. ანუ ისინი შეიძლება იყოს ჩოვებული მოქალაქეები, შევფიქრო. Magram urat ai chubebi uchirat khelshi nakhet rats imas kvalishtebs ro eseni qola meomredi ari aba rasho sheileva uqe da rotkebodre da uqe an mosulis tsinari ga aso tvak tsasulis tsinari dafiksirebuli an mosulis ros kho ki bato modi erti gavirsenot chven visaobret berznebze visakhandagebden berznebi qolaze khshirat Olimpiu, șeci brevepsi, cam la ce? Agra, e la curat, imediat, visa când a captat în Romaile, în Ucrușila. Nu, da, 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 Olimpiu, șeci vreme și cam ar trebui. Dar când tavarii pe un istorie,